თბილისში გამართულ საქართველოს ჩემპიონატზე კონტაქტურ კარატეში ოზურგეთელი ანდრო სადრაძე საქართველოს ჩემპიონი გახდა. ამ გამარჯვების ჩათვლით ოზურგეთის ტაიკვანდოს სკოლამ ბოლო ორი თვის მანძილზე უკვე 6 სინჯის მედალი აიღო. საქართველოს ჩემპიონატზე კონტაქტურ კარატეში 18 წლამდე და პლუს 18 წლის სპორტსმენები იღებდნენ მონაწილეობას. ჩემპიონატზე ოზურგეთის ტაიკვანდოს სკოლა 8 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი. მათგან განსაკუთრებულ წარმატებას ანდრო სადრაძემ მიაღწია. 92 კილოგრამ წონით კატეგორიაში მან მეტოქე საკმაოდ დაძაბულ ბრძოლაში დაამარცხა და აბსოლუტურ წონით კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონის ტიტული მიიღო. 2018 წლის 11-12 მაისს თბილისის ძიუდოს აკადემიის დარბაზში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი კონტაქტურ კარატეში. მოგესალმებით, რომ კონტაქტური კარატე ეს არის აღმოსავლური ორთაბრძოლებიდან ყველაზე რთული სტილი და ყველაზე პრობლემატური სტილი, ანუ მოწმინდამდე რო გადის, არის 80% ალბათობა, ნუ გავთ ჩავარდეს სრული კონტაქტი. ჩვენიდან ოზურგეთის ტაიკვანდოს სკოლიდან მონაწილეობა მიიღო ამ შეჯიბრში 8 სპორტსმენმა. აქედან ანდრო სადრაძე 92 კილოგრამ წონით კატეგორიაში, აბსოლუტურ წონით კატეგორიაში 15-16 წლის ასაკში მოიპოვა ჩემპიონის ტიტული. ნამ პირველი ბრძოლა დაძაბული ორთაბრძოლა მოუგო თბილისელ სპორტსმენს, ხოლო ფინალში შეხვდა ბათუმის სპორტსმენის წარმომადგენელს, რომელიც აშკარად დიდი უპირატესობით დაამარცხა. საერთო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ ანდროს გამოსვლით. მან წინა ჩემპიონატში ძალიან მაგრად კარგად გამოვიდა, შეძლო ფინალში გასვლა, იქ მსოფლიო ჩემპიონსაც ხვალ დამსახურებულათაც ნოკდაუნიც მიაყენა პირველ რაუნდში, სადღაც მინიმუმ 4 ქულის ხვალი დამარცხდა. ტურნირი იყო ძალიან მაგარ დონეზე ორგანიზებული. ოზურგეთის ტაიკვანდოს სკოლისთვის ეს უკვე რიგით მე-6 მედალია. ბოლო ორი თვის მანძილზე სკოლის სპორტსმენებმა 3 ტურნირში მიიღეს მონაწილეობა და 2 ოქროსა და 4 ვერცხლის მედალი მოიპოვეს.